რუსეთსა და დასავლეთს შორის პოლიტიკური სარჩულით ეკონომიკური პინგ-პონგი გრძელდება. კრემლის სანქციებით პასუხობს. დიმიტრი მედვედევმა რუსეთის საჰაერო სივრცის გამოყენება უკრაინულ ავიაკომპანიებს აუკრძალა, თუმცა კრემლის მთავარი სანქციები ამერიკას ეხება. შტატებიდან რუსეთში თითქმის ყველა სახის საკვები პროდუქტის შეტანა აიკრძალა. საქონლის და ღორის ხორცი, ქათამი და კვერცხი, თევზი, რძის პროდუქტები, ბოსტნეული და ხილი. ეს იმ პროდუქტის ჩამონათვალია, რომლის იმპორტი მოსკოვმა შტატებიდან, ევროკავშირის სახელმწიფოებიდან, ავსტრალიიდან და კანადიდან აკრძალა. ეკონომიკურ სანქციებს კრელმა ასე უპასუხა. Официальный Московский гадацкотилеба Русет შესაძლოა звири დაუჯდეს, მიიჩნევენ ექსპერტები და პროდუქტზე ფასის ზრდა ელოდებიან. Რუსეთის ეკონომიკაში უარყოფითი ტენდენციები უკვე დაინახეს შეერთებულ შტატებში. ჩვენ ჯერ ბოლომდე არ ვიცით, როგორ მუშაობს დაწესებული სანქციები, თუმცა განზრახული გვაქვს რუსეთის ეკონომიკაზე დიდი ზეწოლა. Თუ თვალს გადავავლებთ ბაზრის მდგომარეობას, ადვილად შევამჩნევთ, რომ რუსეთის ეკონომიკის განვითარების ტემპი დაეცა. Რუსული ემბარგო შეეხო პოლონეთსაც, მოსკოვმა იქაური ვაშლი აკრძალა. Თუმცა ეს პოლონელებისთვის ტრაგედია არაა. პუტინის პოლიტიკის წინააღმდეგ იქ ასეთი აქციაც კი მოაწყვეს. Ამ მსვლელობით გვინდა გამოვხატოთ ჩვენი აზრი პუტინის პოლიტიკასთან დაკავშირებით და მხარი დაუჭიროთ პოლონელ ფერმერებს. Ფიქრობ, დღეს მთელი ერი უნდა მიირთმევდეს ვაშლს. სანქციების აუცილებლობაზე საუბრობს პოლონეთის პრემიერიც, თუნდაც ემბარგოს ხარჯზე. Ეს აუცილებელია, ჩვენი ვარაუდი უკანასკნელი საათების განმავლობაში მიღებულ ინფორმაციას ეფუძნება. წინა დღეებთან შედარებით რუსეთის სამხედრო ძალების მიერ პირდაპირი ინტერვენციის რისკი გაიზარდა. პროდუქტზე ემბარგო რუსეთმა უკვე გადაწყვიტა, თუმცა კრემლი ამ დრომდე იმუქრება დასავლეთისთვის ტრანსციმბირული საჰაერო დერეფნის ჩაკეტვით. Запрет использования воздуха. ჩვენი ქვეყანა მზადაა გადახედოს ტრანსციმბირული მარშრუტების გამოყენების წესებს. ევროკავშირის სახელმწიფოებისთვის ეს შეიძლება სრული მასშტაბით მოხდეს. შტატების საავიაციო მმართველობასთან კი ამაზე საუბარს უწყვეტთ. ყველაფერი ეს საპასუხო რეაქცია. რუსეთის ეს საპასუხო რეაქცია ძვირი დაუჯდება ევროპას. დასავლეთის ავიაკომპანიებს ევროპიდან აზიისკენ რეისებზე საათზე მეტი დრო დასჭირდებათ და შესაბამისად ხარჯიც გაეზრდებათ. თუმცა მოგებული არც რუსული ავიაკომპანიები დარჩებიან. ამასთან ევროპა ამ აკრძალვის შემთხვევაში, როგორც იქ ამბობენ, ჭანჭიკების უფრო მოჯერას აპირებს. ეს იქნება პრინციპი: თვალი თვალის წინ, კბილი კბილის წინ. ევროპისთვის არა, მაგრამ კიევისთვის რუსეთმა საჰაერო სივრცე უკვე ჩაკეტა. უკრაინულ ავიაკომპანიებს რუსეთის გავლით საქართველოში, აზერბაიჯანში, სომხეთსა და თურქეთში ფრენა აეკრძალათ.